ამჟამად ტარდება რუსული ლიგაში საქართველოს ჩემპიონატი, სახეობა კომბინირებული პირამიდა. 32 მონაწილე იღებს და მონაწილეობას. ტურნირი გაგრძელდება სადღაც 5 დღე. Да, ჩვენი კლუბი ყოველთვის ცდილობს, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ საქართველოს ბილიარდის ფედერაციასთან და ყოველთვის ჩვენთან ტარდება ასეთი ტურნირები და ხელს უწყობთ ამ სპორტის სახეობის განვითარებას, პოპულარიზაციას. შემადგენლობით A-კლასის ტურნირია საქართველოს დონეზე. Ამ ეს ბოლოხანებია დაუწყეთ ინტენსიური ტურნირების ჩატარება, საბილერდოლორადო მაქსიმალურად ხელს გვიწყობს. Да, გამომდინარე აქედან უკვე სპორტსმენებმაც ასე თუ ისე უკვე მოუმატეს უკეთეს დონეს აჩვენებენ და უფრო ძნელი გახდა საქართველოს ჩემპიონატის მოგება. Ну, არასდროს არ ყოფილა ადვილი, მაგრამ თანდათან უფრო რთულდება რასაკვირველი. ასე ტურნირები ხელს უწყობს სპორტსმენების ასე კლასის ამაღლებას. საერთაშორისო სარბელზე მონაწილეობის მიღებისთვის მოიხსენება ცოტა მაღალი დონეა საჭირო და იქ უფრო დიდი კონკურენციაა გამომდინარე აქედან, რაც უფრო მეტი ტურნირი ჩატარდება, უფრო მეტი ახალი სახე წარმოება და უფრო ახალგაზრდავდება და გადაახალგაზრდავდება, ასე ვთქვათ, შემადგენლობა. Ну, ჩეხბა ჩემს გეგმებს, ну, მე ასე როგორც საქართველოს ალბათ ყველა სპორტსმენს გეგმაში გვაქრო ხერხსაულად დავიცვათ საქართველოს სახელი, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ასე რომ მისაზღვრებს გარეთ, რაც ასე თუ ისე ნორმალურად გამოგდიოდა ყოველთვის.